პატატონები სადა? პატარები ამოიღე და ჩაუგდე დედა. შეჭამა. ა წყალთან ახლოს არ მიხვი, არ გადაყვე ახლა მაგ იმას საჭმას. ნა ნუ გაფრთხილად. დიდები წყალში ჩაუყარე რო ის ამ მასკნის თვითონ. პატატონები გაგვექცნენ? მოდიან. პატატონები არ არიან. დაგვემალნენ. ქაღალდი არ გადაგივარდეს დე? ქაღალს მოკიდე ხელი ნამარი. ნანუკა ძალიან ახლოს ხარ. გამოდი ნანუკა ძალიან ახლოს ხარ. მარი მოკიდე ბავშვს ხელი. ნანუ მაგეთ ძალიან ახლოს ხარ დედა წყალში არ ჩავარდე. ახლოს არ მიხვიდე. აქედანაც შეგიძლია ჩააგდო. ნახე ამოვიდა. დედიკო, დედიკო, ნუ მიდიხარ თქო, ხომ გთხოვ ეგრე ახლოს, ნუ მიდიხარ. ვატუნია, წადი წყალში. აჰა, ნამსუთები დარჩათ, წყალში აღარ ხო? აჰა. როგორ გაფრინდა? დები! მარი, არ გადავარდე ახლა. მეგა. დები. კიდე მოვიდა ნა? მე რე ხვალდე და დღეს არა. თუ შეჭამეს? აგერ არის. გავს. აია. აი, შო, აბა, წავ, პატარები დაგვემალნენ, ხო, სი პატატონები. ნე, გავიჩი, გავიჩი, ყვალია, ყვალია. აი, წავედით. ჩაო, კაკაო. ნანუკა, ის ნახე, გაიქცა. მიდი დაიწე.